Chernobyl-ის ტრაგედია ერთ-ერთი მასშტაბური ტექნოლოგიური კატასტროფაა კაცობრიობის ისტორიაში. 1986 წლის აპრილში ტრადიციულ საშიშ ზონაში ევაკუაცია განხორციელდა ორი ქალაქიდან, პრიპიატიდან და ჩერნობილიდან. Მას შემდეგ 20 წელზე მეტი გავიდა და პროექტ ჩერნობილის ძაღლების დამსახურებით რადიაციულ ზონაში მყოფი ლეკვები ოკეანის გაღმა ზრუნულ პატრონებთან დაბინავდებიან. ჩერნობილის ტერიტორიაზე მობინადრე 206 ამერიკაში გაუშვებენ. პროექტის ფარგლებში ძაღლებს ვეტერინარები შემოწმებენ და გაივლიან დეზიმეტრიულ კონტროლს. გამგზავრებამდე მათ სათანადოდ გამოკვებავენ, დაბანენ და გადაიყვანენ სლავუტიჩის ბაზაზე. იქ ლეკვებს კინოლოგები დააკვირდებიან, ხოლო დასვენების დღეებში სრულებს შეეძლებათ ცხოველების მონახულება და მათთან თამაში.